მეგობრებო, მე ვარ საბუშკი. დღეს ჩვენ გადავიღებთ Minecraft Hardcore-ის მეორე ეპიზოდს. დამილაიქეთ, გამომიწერეთ ასევე. მინდა გითხრათ, დღეს უნდა ავაშენო მე Minecraft-ში სახლი, რა თქმა უნდა. დიდი სახლი უნდა ავაშენო, უდიდესი კოშკები. ხო. არ მოგესმათ, მე უნდა ავაშენო ძალიან დიდი სახლი და ძალიან ლამაზი. ხო და მოდი ავაშენოთ 45 რკინა მაქვს, გავაკეთებ ფულ აბჯარს. აბა რა. ოპა, პატარა ზომბი, გადი შენ. ჯოხი რა. აი, მოკვდები, მოკვდები. გადავრჩი. ღმერთს ფიცა ვარ. სამი ვიდრე. ანუ ცეცხლი რო წამიკიდა, მეთქი всё, მორჩა. ოპა, კეივი. არ გვინდა ჩასვლა. Just a moment, just a moment. ეგერი. შენია მოდსაჭმელი. ვისაც მოგენატრათ უკვე ჩემი ვიდეოები, დაწერთ კომენტარებში. მოვჭრათ ხე, რადგან ავაშენოთ სახლი. ნიო ნიო. ოპა, იქ ძროხა. აუ, მეთქი რა არის? კიდე ძროხა. ოპა. ოღონდ ეხა კაი ადგილზე უნდა გავიდე მე და იქ ავაშენო სახლი. იმიტომ რომ აი ესეთ ადგილზე არაფერი არა. არც ქევი არა და არაფერი. ისიც თუ შეხვდა, ჰაჰა, იშვიათად. დიდი არ არის, აი პატარებია, სადაც ქვალია მარტო რა. და არც რკინა და არც დაიმონდი და არაფერი იქ არაა. ლეველიც მოგვმატა. ოპა. ოპა. მეთქი ქეივია. ქვალი მაქვს ისე? ერთი ცალი. ჩვენი რა მიდის კიდე ავიღოთ ქვალი სახლისთვის. დიდებულისა და ოპა. ოპ. ოპ. ოპ, ოპ. კიდე ავიღოთ, გადავიდეთ აქაც ავიღოთ. ასევე აი აი რავი ძმა, ისეთ დიდ სახლს ავაშენებ. აი მე რა გეგმები მაქვს თქვენ არ იცით პროსტა ამ ჰარდქორში რა გეგმები მაქვს. გაგიჟდებით, გეუბნებით, გეუბნებით, გაგიჟდებით. და მადლობა კიდე წინა ვიდეოზე, რომ მგონი ერთი ოთხმა კაცმა გამომიწერა და 34 გამომწერზე ვარ და მადლობა მაგ ოთხ კაცს. და მადლობა კიდე ლაიქებისთვის. თუ მილაიქებთ და ბევრი ლაიქია, ბევრი ის რატო არ არის, ბევრი გამომწერი. მოდი, მოდი ობობა. ნახე, ნახე რა თავი აქვს. აი ჩემთვის მივდიოდი და გამეჩნდა ობობა. რა გინდოდა შენ შენ უნდა იყო მარტო ქევში და ღამე უნდა იყო აქ. ეს ის არა, მე რო დავაკლე. აუ იმის. რა თმინა 33 ქვალი მაქვს. ცოტაა, მაგრამ კაია. აი, მე ხა მინდა რაღაც, იცი როგორი ბიომი? ანუ თეთრი ხეები რო იყოს, აი ესეთი. აი ესეთი. ან თეთრი ხეები, ან ესეთი ხეები. აი ეს ხეები რო არ მინდა ძმაო. მაგ ბიომში არ მინდა სახლის აშენება და აბა რა. თეთრი ხეები ვახსენე და თეთრი ხეები გამეჩნდა. თან ეს ლამაზი ბიომია. აქ ყველაფერია, რაც გაისურვე, ყველაფერი იქნება. რაც კარგია. ოპა, ცხრებოდა მაშინ რო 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 ოი. ოპა, ქათმი. რა ვახართო? ელგუზ როგორ ხარ? მოკლედ. შენც ასევე. ეს დედა შენია? აღარ მოვკლავ, კაი. აი ამას მოვკლავ. ეგ არის. მოდი შენ, არა შენ არაფერს არ მიგებ. კაი, კაი, წავალ მაშინ აბა. ავაშენებ სახლს. წოდეთ. გითვალთვალებ. რამე არ წამოგცდეს შენებთან. ბა ეგრე. აი იქ ავიშენებ სახლს. აი იქ არა, იქ იწყება კაი ბიომი. გაშლილი. მგონი. ხეები არ ჩანს და ჩანს თან ძალიან ბევრი. იმენა პარკურისტი ვარ იმენა. ბიდი ოპალა. ოპა. ოპა. დო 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 დო. დიდი არაფერი, მაგრამ კაი. პალა მომშივდა. ამას ჩავდებ, მოდი სტეიკს. ამას და აი იქ ავიშენებ, მოდი სახლს რა. აი მოვასწორებ ხეებსაც მოვჭრი. ოღონდ დიდი დრო დაჭირდება. მერე ამასაც ამოვავსებ ბოლომდე და რა ვიბრათ. აი ეს რო ამოვავსო და ამას დავადგა სახლი. მაგრამ არ ღირს, არ ღირს. ესე და ახლა ჩვენ გვინდა ნიჩაბი. სამივე სტეიკი, ეხა ესე. იმენა სკინის შეცვლა მინდა და არ ვიცი როგორ შევიცვალო. კაი, ეხლა ავასწოროთ მიწას. რადგან ავიშენოთ ჩემი სახლი. თან დიდი. დიდი და მაგარი. აქ დიდ ვერაფერს ვერ ნახავთ მეგობრებო, მარტო სახლი უნდა ვაშენო და თემები. აი, ოპა, ზომბის ხმა ისმის. ჯიგარო, მოკვდა. ორი პარასკევი ქონა დარჩენილი. და გავიდა ის ორი პარასკევიც. აქ ხის მოჭრა მოგვიწევს, მაგრამ ეს როა? აი მაგიტო არ მინდა ესეთ ადგილებში სახლის აშენება რა. ან ხე იქნება ან რაღაცა და მე ტუნი უნდა ითხარო, ცალკე ხა ესენი მოჭრა რა. ამით ხო წესით მალე იჭრება. აი იმით. ეგენი. მოიცა, მგონი, აუ. მართალი ვყოფილვარ. წამში იჭრება. მიდი, მიდი, ელკო ჯერ გაჩერდე. ხის ფერმასაც გავაკეთებ მერე. პროსტა ძალიან ბევრია. რა, ეხა ამების მოჭრა რა. არ გეზარება. თან ცალკე სახლის შენება. შეიძლება ბლოკი არ გიყოს, უნდა დაბრუნდე ისევ იმ ბიომში, აიღო ბლოკი, შავი, ანუ ვაფშე ამ ბლოკით არ გავაკეთებ. ეხლა ამას მოვჭრი და ვსო. დუ. მოვუჭრათ. ეს გამოეწვა. ბოლომდე არა. აი იქ ავაშენებ მაგარ სახლს. აი იქედან დაწყებული, იქ დამთავრებული. ეხა გავიკეთოთ ბრონაბჯარი. აი ამაზე ვოცნებობდი. ამდენი რკინა რო გაქვს და არ იცი რაში დახარჯვა. ეხა გავიკეთოთ ესე. აუ, აღარ მყოფნის. ესენი ბინძურები გადავაგდოთ. ოპ. კარგად იყავი. ძალიან გამომადე იქით. კიდე რა, ესენი. აჰა. ამდენი მიწა რათ მინდა? გავისუფთავე რა ინვენტარი. ესეც არ გვინდა. ესენიც არა. ვსო, დანარჩენი მინდა. ეხა ესე. ოპა. ვა, გადი, გადი! აი, ბრუნ ვარ. მეც მოდა, აი ეგ უკვე გავჭედავდი. აი ეგ უკვე გავჭედავდი. ოპა, ბარო, შენ შვილი მოვკალე. რამე პრობლემა გაქვს, ბრატ? პრობლემა გაქვს, ხო და ეგრე. ნათელი სანთელი. შენები დაგინთებენ ალბათ სანთელს. ეს გვაქვს ხა ეს გვინდა. მთლიანი აბჯარი რკინის, აბა რა. აბა რა, პროსტა იმენა. Oh my god. რატო? და კიდე მრჩება 14 რკინა. არ ვიცი, არ ვიცი. აბა რა. აბა რა, პროსტა ანუ Minecraft-ის პრო პლეიერი ვარ. კი, მეორე ეპიზოდში რომ ფულ ბრონი იქნები და ფულ აბჯარი და რა ყველაფერი რო გექნება რკინის, აი უკვე მაშინ პრო პლეიერი ხარ. Minecraft-ის. ეხა სახლი უნდა ვაშენო. ჩემი კაი. ეს აქ 2 3. ოპას! ოპა! დაიძაბა სიტუაცია. ო, კაი კაცი. გოდიშვილი. მალე მალე ლოგინი, ლოგინი, არ მოკვდები, არა შანსი არა. მე ვინც მომკლავს, ვიპოვი გამოვტხრი თვალებს. აბა, ხო იწვი მაინც, აი რა გინდოდა რა, დაგეცდია და მეტი დრო იცოცხლებდი. ერთი 10 წუთი. უ, შენ არ იწვი! შენი. აუ, შენი მოკვდი შენც. აბა რა, მე უნდა მოვკლა, მე უნდა გავფინიშე. აბა რა, ხომ დავაფინიშე. თა ლეველებსაც მატებს. მერე უფრო გავადიდებ რა სახლს. ოპა, მიწები რატო გადავაგდე? აი ხა ეს ყველაფერი უნდა ავიღო და ყველაფერი თავიდან უნდა გამოვარჩიო. ნიჩიო. ოპა! ო! შენი გადი, ცეცხლი არ წამიკიდო, შენი. გადი იქით. ო, მალე გადააგდე ყველაფერი. არა, ხე. მალე ჭამი. აუ. მეჭირება რა რა. ოპა. ეხლა ჩვენ ოპა, ოპა, დიდი დრო უნდა რა. ნათლად დიდიც არ არის. უდიდესი სახლის აშენება მინდოდა, მაგრამ არ გამოვიდა რა. რა ვქნი, ჩემი ბრალი არ არის. მაგდენი ტერიტორია არ გვაქვს, რომ ამეშენებინა დიდი სახლი. და ეს ხეებიც ხელს მიშლის. აი, მაგრამ ეს რა, ესენი უნდა ჭრა. მერე ცალკე ეს ხეები უნდა იშოვო, რომელიც გადავაგდე და მეზარებოდა აღება. თავიდან უნდა გადამეგდო, მერე სხვები და დიდი ამბები უნდა გამეკეთა და დამეზარა რა. მალე მოიჭერი ჩემი. მეთქი აქ ჩავარდი უკვე და მორჩა. აი შემიძლია აღება. ოპ ოპ ოპ. ავედით უკან. What? რამდენი რკინა? აი ეგ ჩავალ მესამე ეპიზოდში. დიახ. მე რამდენი დღეა ისე? დღეს არ აჩვენებს ჩემ ბედის. აი ეს არა არ ვა, ხშერი! სამ გულის ვარ, ერთი გარდაყრმა ვარ, გაიქეც, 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 გექე ბოლო გექე. ვაიმე ბიჭო, სად გადავრჩი? ორ ჭამ დავაპაუზო. ღმერთო, სად გადავრჩი? არ მძე რატო? ღმერთს ფიცავარ. აი ეს რა მოხდატო? ამჯერად ომს შევჭამ, ოღონ ამეებს არ დავხარჯავ, ამას შევჭამ. შენ გადავრჩი. ერთი ის არის ამაცილა მაგრა. ერთი ბეჭში გამარტყა მაგის. ფარი მინდა, არა, ესე არის არ იზავს რა. ეხა დავკრაფტავ ფარს, იმიტომ რომ იქით გასვლა მეშინია, ეგრევე მომკლავს. აუ, სად გადავრჩი ჩემი, ეს რა იყო? ოხ, ჩემი იმენა, გული თქ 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 თქ, აი ეგრე მიცემს. ახ, ვახ, ჩემი დავწყნარდე დავმშვიდდე ორ წამში, მე კაი, ეს რა იყო? ამეებს ვჭრიდი და უცებ ბა და გამარტყა. აი იმან გამარტყა იმის. ვჭრი, ვჭრი და ბა თქო უცებ დაიძახა. აი ხა კიდე მესვრის, ნახე, რო ავალ, მართლა გადამომაგვდებს და მოვკვდები. მეყო რა გინდა ბრატ, მეყოტო. იმედია მახენჯი სახლი არ გამოვა. აქეთ ფანჯარა არ გვინდა აქეთ. აი ღმერთ, რამდენი FPS-ი მაქვს? 500 რაღაც FPS-ი მაქვს. ნუ ჩემი არ მჯერა. კაც რო Minecraft-ში 500 რაღაც FPS-ი ექნება, აი მერე უკვე დასაფასებელია. პროსტო შემოსასვლელი საიდან გავაკეთო? აი იქედან მარტივად. ესენი ავიღოთ. და აი მთევიდან იმედია შემდეგ ეპიზოდში ცოცხალი ამოვალ. ოღონდ თუ დალაიქებთ და გამომიწერთ მაგ შემთხვევაში ჩავალ მანდ.. მიკომენტარეთ, ბრაცი. Roblox გადავიღე თუ Minecraft-ი რო არ მიკომენტარებთ, რა გავიგო. მე ეხა რა გინდათ და რა არა. შეიძლება ეს მოგბეჭდათ და მე არ ვიცი. ისე ბევრი ვნახო კი დააგროვა. ერთი ეხა წინებზე ვნახე რა საათების წინ და 254 ნახვა ქონა. საღოლ თქვენ, რავი. აქ ვიდეო ეგრე თუ გამიმართებოდა არ ვიცოდი ნახდათ. აუ ასე აი სახლებში, Minecraft-ის სახლებში რა არ მიყვარს ყველაზე ძალიან და მე იქ გავთვალე ეხა და ეგრე არ გავაკეთე. აი აქეთ პატარა მხარე როა და აქეთ, ანუ აქეთ დიდი, აი მაგალითად ამ ხელა კედელია აქეთ და აგერ მაქვს ორი შესასვლელი და აქ ერთი კედელი როა, აი ეგ მეზიზღება რომ ეხა მაქვს თანაბრად 1 2 3 4 1 2 3 4. თანაბრად მაქვს და რომ თანაბრად მაქვს მიყვარს რა, რომ არ მაქვს შესაბამისად გაკეთებული რა. სახლი მოკლედ უნდა დავასრულო მალე. 28 ბლოკი. ეხა უცებ სახურავს გადავხურავ. ცოტა დამრჩა. ესე. ესე, აუ მალე რა. ამას მოვიხსნი. წესით ეხა ბევრ ხეს რომ მივიტან, უნდა მიყოს. ისე ამას მერე მეორე სართული ხო არ დავადგა. ეხა კარი გვინდა ჩვენ და მორჩება სახლი. ყველაფერი რო ყვითელად გაქვს, აი გასწორებს და მოკლედ მეგობრებო, აქ დავასრულებ ვიდეოს. დალაიქეთ, გამომიწერეთ. აბა ჰე, აბა ჰო, ბაბაი.